მარუა გახლავთ თქვენს წინაშე არაჩვეულებრივი სიმღერით და შემოგვერთდა მისი ხელმძღვანელი ბატონი თამაზ მამალაძე დილამ მშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა ანსამბლს, დიდი მადლობა თქვენ რომ მოგძანდით და გვეწვიეთ. თავდაპირველად კითხავთ თუ რა სიმღერა შესრულდა და შემდგომ კვლავ გავაკეთებთ. ეს გახლავთ თეონა კუმსიშვილის სიმღერა იორო, რომელიც ჩვენი ორანჟერებით არის გაკეთებული და სულ ახლახანს ჩავწერეთ ეს სიმღერა. და ამ ერთ-ერთი სიმღერა ახალი ალბომიდან, რომელსაც ჩვენ მემზადებით და გამალებით მუშაობთ ამ ალბომზე. სულ მალე მზად იქნება და შემოდგომაზე იქნება პრეზენტაცია კონსერვატორიის დიდ დარბაზში. რა შეიძლება ანსამბლს მცირე ექსკურსი ასე ვთქვა, თუ როდი შეიქმნა, როგორ ჩამოყალიბდა და შემდგომ უკვე სიახლეებზე გავამახვილოთ ყურადღება. ანსამბლი ჩამოყალიბდა 2018 წელს მოსავლე ახალგაზრდობის რესპუბლიკურ სასახლეში. 2022 წლიდან ჩვენ უკვე გამოვდივართ ჩოხოსთანთა საზოგადოების ეგიდით, ბატონ ზვიად სეხნიაშვილის დამსახურებით. მოხდა ისე, რომ საერთოდ სარეპეტიციო სივრცე აღარ ჰქონდა და მიგვიწვიეს ჩოხოსთანთა საზოგადოებაში, გახდით საზოგადოების წევრი და იმ დღიდან მუშაობთ საკათედრო ტაძრის ახალგაზრდულ ცენტრში, გვაქვს ჩვენი პირობები სარეპეტიციო და შედეგი ძალიან სახელს ეოქა. რა თქმა უნდა, ჩვენც თვალნათლივ ვხედავთ და ჩვენი მაყურებელიც ამ ხარისხს. აი, რაც შეეხება რეპეტიციების პროცესურადაც, რამდენად მარტივია ამ ახალგაზრდებთან მუშაობა? იცით, მარტო ძალიან მარტივია მუშაობა, შორიდან შეიძლება ძნელი ჩანს, მაგრამ ყველა ვაკეთებთ ის საქმეს, რაც გვიხარი, რაც გვიყვარს და გულით გვინდა რომ გავაკეთოთ და კარგად გამოგვივიდეს. რაც ყველაფერს გვიმარტივებს და რაც შეეხება რეპერტუარს, ბატონ თამაზი, რეპერტუარი ჩვენ გვაქვს ქართული ხალხური სიმღერები, მელოდიები, ასევე ვაკეთებთ, ვცდილობთ რომ გავათანამედროვოთ
ზოგიერთი ნაწარმოები ხალხური სიმღერა, რომელიც ამას ექვემდებარება, რომელიც საშუალება მის არის. ეს როგორ ხდება? ხდება მაყურებელი აი ამ თანამედროვებულ სხვათაშორის ძალიან ძალიან კარგად იცით. ეს ჩემი აზრია, რომ აი კი მშვენიერი ატონტერი ყველაფერი, მაგრამ ეს ავტენტური მუსიკა მთელი კონცერტი რო ჩაატარო პროფესიონალის ფისოს არის გათვლილი ეს დაცნელი ევროული მაყურებელმა აი სათნახევის განმავლობის სულ ის მინუს ერთი ეგრე მუსიკა ავტენტური მუსიკას და რაღაც სიახლე არ შეიძლება რაღაც არ გაამხიაროს და ვცდილობთ რომ აი ეს ხალხური მუსიკა ყველასთვის მისაწვდომი იყოს ადვილად გასაგები იყოს ყველასთვის და აი გამოგვიგოს უკვე მეორე საკითხი აი სიახლეებს რაც შეეხება თქვენ ახსენეთ კონცერტი რამდენად არის დაგეგმილი წლის განმავლობაში სხვადასხვა ქალაქმა ნახოს ანსამბლის შემოქმედები აი ზეგ უკვე ზესტაფონში გამოდივართ არტგენის ფესტივალზე ძალიან გვეხარები მივდივართ და გვქონება შესაძლებლობა ზესტაფონის მაყურებლის წინაშე გამოვიდეთ შემდეგ თბილისშიც გამოდივართ არტგენზე და ვცდილობთ აი ხშირად გავიდეთ კონცერტებზე რომ ეს არის ყველაზე მთავარი გამოცდილება რაც უნდა მიიღო თავისთავად ეს ამ გამოცდილებას ვერ მიიღებ თუ კონცერტზე არ გახვალი და არ გამოხვალი ხშირად კონცერტებზე რა შეეხება დისკს, ძალიან თუ ახალი დისკისთვის ემზადებით, რა სიმღერები გაქვთ დაგროვილი და როდის იქნება საშუალება რომ ზისხი ვიღებო ახალმა დისკმა და უკვე 6 სიმღერა გვაქვს საწერილი. ალბათ მეშვიდესაც მოასწრებთ ამ სანამ დავითხოვთ ბავშვებს და შემოდგომიდან უფრო ინტენსიურად დავიწყეთ მუშაობას და შემოდგომაზე უკვე მზად იქნება ალბომი და როგორც თქვი პრეზენტაციას გავაკეთებთ, რომ გავაკეთოთ კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში. საზღვარგარეთ გასტროლებზე რას გვეტყვით? არის თუ არა გეგმაში ახლო მომავალში? აი სულ ახლა ხანს დავბრუნდით ესპანეთიდან, 20 მაისს ქონდა ქალაქ ბილბაოში კონცერტი. იქ ანსამბლ ზეკართან ერთად, რომელიც შექმნილია ემიგრანტი ბავშვებისგან, რომელიც საკმაოდ სერიოზული ანსამბლი იყო და იყო იუბილე ამ ანსამბლის, რომელზეც მიყვევით ბილბაოში მიწვეული და ამ კონცერტმა ძალიან ძალიან დიდი წარმატება ჩაერ, რომელიც მიდიოდა საგარეო საქმეთა სამინისტროს პატრონაჟით. და ამ კონცერტის შემდეგ დაისახა ძალიან ბევრი დადებითი ღონისძიებები, რომელიცაც სულ მალე განხორციელდება ალბათ და კიდე არაერთხელ მოხვდებით ესპანეთში და არა მარტო ესპანეთში და მოვლით ევროპის მრავალ ქვეყანას. აი ესპანეთთან დაკავშირებით დეტალებზე რომ გვესაუბროთ, იყვნენ ალბათ მაყურებლები იქ ყოფი ქართველებიც, ხომ, რომლებიც დაესმენ. კი, უმეტესობა ესპანელები იყვნენ. წარმოიდგინეთ, დარბაზში 800 კაცია და გადაჭედილი იყო დარბაზი. ერთი მაგდენი ხალხი უკმაყოფილო დარჩა, რომ ბილეთები ვერ შეეძლოს და ვერ შემოვიდნენ კონცერტზე. ამანაც განაპირობა ის, რომ შემოდგომაზე ალბათ კვლავ ჩავალთ. ბილბაოში კვლავ ჩავატარებთ კონცერტს ამ არაჩვეულებრივი მაყურებლების სცენაში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავისთავად საზღვარგარეთ გასვლას, კონცერტების ჩატარებას, საკუთარი კულტურის გატანას, ასე ვთქვათ, და უცხო ქვეყნისთვის გაცნობას. თავისთავად ეს იწვევს იმას, რომ შემდგომ ინტერესდებიან უფრო მეტად და მოდიან ჩვენს ქვეყანაში, ეცნობიან უფრო სიღრმისეულად ჩვენს ტრადიციებს, ჩვენს კულტურას, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ალბათ ის, რაც წეღანი თქვა, რომ რეგიონებში იმართება კონცერტები, იმიტომ რომ ყოველას არ აქვს, რა თქმა უნდა, ფუფუნება იმის, რომ დედაქალაქში ჩამოვიდნენ, ვთქვათ, და იქ დაესწრონ კონცერტებს. ამის შესახებაც, ვთქვათ, ამ მნიშვნელობის შესახებ თუ რამდენად დიდი საქმე კეთდება მაშინ, როდესაც რეგიონებს სტუმრობს ესა თუ ის ანსამბლი. ნამდვილად, აი მე და კულტურის სამინისტროს მადლობა გადავხო და რომელმაც გააკეთა ასეთი პროექტი ქართული ხალხური მუსიკა რეგიონებში, რომლის ეგიდითაც ხორციელდება მრავალი კონცერტი და დიდი იმედი მაქვს, რომ გაიცეთ ამ პროგრამაში ჩვენ ჩავერთვებით და არაერთ რეგიონს მოივლით, რამაც მართლაც ყოველ გასვლას გასვლა არის ხარჯებთან დაკავშირებით ტრანსპორტთან. დიახ. და რომლის გაღებაც ცოტა გვიჭირს ჯერჯერობით ამ ეტაპზე, მე ვნახოთ რა იქნება. თუ არ გაგვიჭირდება და ნამდვილად დიდი სურვილი გვაქვს, ძალიან დიდი სურვილი, ყველა რეგიონი მოვიაროთ საქართველოსი, ნახო ვაჩვენოთ ჩვენი შემოქმედება ქართველ მაყურებელს და მოვიპოვოთ ქართველი მაყურებლის სიყვარული და პატივისცემა. აუცილებლად უნდა გვითხრათ რა სიმღერას შეგვისრულებთ ახლა ვიდრე დაგემშვიდობებით. ახლა ჩვენ შევასრულებთ ტრიფონ ხუბოას სიმღერას მარულა. მარულა არის დოღი სამეგრელოში და ჩვენ ასამსაც რახან მარულა ქვია. დაავთავრეთ ჩვენ გამოსვლას მარულათ. დიდი სიამოვნებით მოგისმენთ და მოუსმენთ ამ შესანიშნავ ახალგაზრდებს ისევ. აბა ჰე.
ძალიან დიდი მადლობა, უმესი მადლობა ანსამბლი მარუა და მისი ხელმძღვანელი თამაზ მამალაძე იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.